შემდეგი დანიშნულების ადგილი გალაქტიონის ხიდი, ეს არის უკვე მარცხენა სანაპირო. ეს უკვე მარცხენა სანაპირო არის. აქ რა იცვლება? აქ ჩვენ როდესაც მოძრაობდით მარჯანიშვილის მოედნიდან და გვინდოდა მარცხენა სანაპიროზე მოხვედრა, ნებისმიერ მარჯანიშვილის მოედანზე ზემოდან როდესაც მოძრაობდით, ჩვენ გადავდიოდით გადავდიოდით ამ პანდუსის მიმართულებით, საიდანაც ჩამოვდიოდით უკვე შუქნიშანთან ველოდებოდით და გავდიოდით ან დიღმის მიმართულებით, ან ორთაჭალის მიმართულებით. დღეს ჩვენ წელს ავაშენებთ პანდუსებს, რომლებიც ამას უფრო გაამარტივებს, დიახ. ეს პანდუსი ჩავა უკვე დიღმის მიმართულებით, გაიყვანს ავტოტრანსპორტს. ეს პანდუსი იქნება უკვე ამსვლელი პანდუსი. თუ ჩვენ მოძრაობთ ორთაჭალის მხრიდან და გვინდა მოხვედრა გალაქტიონის ხიდზე, ვიყენებთ ამ პანდუსს, პანდუსის მეშვეობით ავდივართ და შესაბამისად ეს გვიხსნის იმ პრობლემას, როდესაც ჩვენ მქონდა მარჯანიშვილის მოედნიდან წამოსული ტრანსპორტის და ელბაქიძის დაღმართიდან წამოსული ტრანსპორტის კონფლიქტი ამ ნაწილში გადაკვეთას.